დიახ, ჩვენ ვართ ყველგანი საქართველოა, ყველგანი სადაც ინტერნეტია და აი ძალიან მაგარი სურპრიზი მაქვს მეგობრებო თქვენთვის, ვინც ახალოს მეს რადიო არ დაიდარდოს, ჭეშმარიტად ქართულ ტალღას მონატრებული ხმა, მონატრებული მომღერალი გვესტუმრა დღეს. დათო კენჭიაშვილი. მოგესალმები დათო, საღამო მშვიდობის. ძალიან მოენატრე შენს მსმენელს, შენს გულშემატკივრებს. მე ეთერს მიღმაც აღნიშნე, რომ ჩვენ საღამოს ეთერში არაერთხელ საუბრობდით იმაზე, თუ ვინ სურდათ რომ ჩვენთა სტუმრად მოსულიყო, გარდა იმისა რომ პირადად ჩემი ძალიან დიდი სურვილი იყო რომ შენ მოსულიყავი ჩვენთან ახალი სიმღერით. ანუ მსმენელებს ფიქრობ ძალიან გაუხარდება დღეს შენი სტუმრობა და საღამო მშვიდობის და მადლობა მობრძანებისთვის. ხო, ჩემო კარგო, მოგესალმები, მივესალმები სრულიად საქართველოს. ჩვენს უსაყვარლეს მსმენელს მივესალმები. მე ძალიან მომენატრა მართლა ჩემ რამდენი წელი ახლა მულზე ხელი დაიდე და გითხარი რამდენი წელი აქ არ ვარ. ძალიან დიდი ხანია, დაახლოებით 2 წლამდე. თუ უფრო მეტიც მე მგონი. შეიძლება უფრო მეტიც. იმდენად მომენატრა ჩემ მსმენელთან ურთიერთობა, კომუნიკაცია, რომ რაღაცანაირად მოვაპი თავი ამ ყველაფერს, გავაკეთეთ ესეთი კარგი ხო სიმღერით მოვედი და აი ასე მინდა მოვეპეროთ ჩემს უსაყვარლეს ქართველ ერს. იცი რა, შენ ახლა ეთერს მიღმა აღნიშნე ის, რომ შენ არსად არ წასულხარ, თუმცა მაინც გამოვიდა ისე, რომ არის ხო ეს რაღაცა გარკვეული პაუზა, არ ვიცი რამ გამოიწვია, პრინციპში კი ვისაუბრეთ ჩვენ ამ თემაზე, მაგრამ შენ მაინც არ ჩანდი, ანუ ახალი არაფერი არ შეგითავაზებია შენი მსმენელისთვის, მაყურებლისთვის. პაუზას ქონდა ასე ვთქვათ, ხო, თავის ალბათ უფრო საპატიო მიზეზი, რის გამოც არ უჩნდებოდი ასე ვთქვათ და არ ვანებივრებდი ჩემს მაყურებელს რაღაც ახალახალი პროექტებით, ახალახალი მუსიკებით. მაგრამ მოცემულ მომენტში ალბათ შინაგანადაც და ფსიქოლოგიურადაც მზად ვარ რომ ვემსახურო ჩვენს მსმენელს და რა თქმა უნდა თქვენ. ხო, მაშინ მოდი ესე ვთქვათ, ესე იგი, ნუ მაინც დაბრუნდი, ეს რაღაცა შენი ერთგვარი დაბრუნება იქნება 2-3 წლის შემდეგ. ანუ აქტიურობას გულისხმობ და ის რომ ახალი სიმღერები შეიქმნება, რომელსაც შესთავაზებ. სხვადასხვა თუ დააკვირდებოდი თაკო არც სოციალურ ქსელებშიც აქტიურობდი და ბატონო არც არ ვიცი ზედმეტად სადმე ჩნდებოდი ასე ვთქვათ და რაღაც ფიქრობდი რომ უფრო რაღაც უადგილო იყო ჩემი გამოჩენა, ჩემი გარკვეული რაღაც და ალბათ სურვილიც არ ქონდა იმ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, რომელზეც როგორც ჩვენ გინდა შეიძლება თუმცა არ ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, არ უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე, იმიტომ რომ ზედმეტად პირადია. პირადულია, კი ბატონო. კი და მე მინდა რომ ხალხი ჩვენი მსმენელი გაერთოს და დაკბეს. ნუ ეხა არ დაიდარდო და გამდინარე აქ ავგრუზოთ, ხო, კი ბატონო. პლუს აი იმ რაღაცა შენ გარკვეულ პირად პრობლემებს, პლუს დაემთხვა ეს კოვიდის თემა. ხო, ალბათ ეს ყველაფერი ერთად, ეს რეგულაციები და ეს ყველაფერი. კოვიდს რა შეეხება, ნუ მე გადავიტანე. როგორია ხო და კოვიდი, იმიტომ რომ 2-3 კვირა გელოდები და ვიცი რომ გადაიტანე. ძალიან კარგი. ხარ, იმიტომ მე ამიცერი და არ მხდება ეს კოვიდი. ნუ რა თქმა უნდა, რთულია. ძალიან რთული გზა უნდა გაიარო. როგორი ფორმით ქონდა, მოდი ასე ვთქვა, არის მძიმე ფორმა. არის, კი, რა თქმა უნდა, ეხლა ნუ კოვიდზე ფიქრობ ნაკლები უნდა ვისაუბროთ, თუმცა არის მძიმე ფორმა, არის რთული, ანუ უფრო სწორად იოლი, მსუბუქი ფორმა. ნუ მე საბედნიეროდ, მადლობა ღმერთს, იოლი ფორმით გავიარე ეს გზა და ალბათ რაღაც გაუმკლავდი ეს რაღაც იმუნური სისტემა. და თუ აცრილი ხარ ისე თუ გეგმავდი აცრა? ჯერ არ ვარ აცრილი, გეგმავდი აცრას, თუმცა მომისწრო კოვიდმა, დამიკაკუნა კართან და ცოტა ხანი ვიმეგობრე კოვიდთან და ესე ლამაზად შვიდეთ დავშორდით ერთმანეთს. კარგი, ახლა გასვლით კონცერტებს რაც შეეხება, მე მახსოვს ეს პერიოდი, საკმაოდ ხშირი ბევრი გასვლითი კონცერტები ყო და ალბათ ეს ყველაფერი შეჩერდა, ხო, ამ რეგულაციებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ბუნებრივია შეჩერდა, არა მარტო ჩემი შემოქმედების ასე ვთქვათ რეალიზება შეჩერდა, ძალიან ბევრი მსოფლიო მასშტაბით შეჩერდა. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მოცემულ მომენტში საქართველოზეც რა თქმა უნდა აისახა და ნუ ეს აქტიურად გარდაუვალი იყო ეს. მაგრამ ამ კოვიდის დროს, როდესაც დაიწყო ეს პანდემია, მომეცა ძალიან ბევრი ფიქრის საშუალება, მუშაობის საშუალება მომეცა.
ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ. აი რა გაკეთდა, მოდი რა შეგვიძლია რომ ვთქვათ. იგივე საბავშვო სტუდიაზეც მინდა უბრალოდ ვთქვით ხა. ჩვენი სტუდია თაობამ უკვე დაიწყო ფუნქციონირება, რა თქმა უნდა, ყველანაირი წესების დაცვით. მუშაობთ, მივდივართ წინ, მოაკეთებთ სასარგებლო საქმეს და რაღაც ბავშვებისთვის ძალიან ასე ვთქვათ კარგ და ასე ვთქვათ თქვათ კომუნიკაციურ, აი ბავშვებს ძალიან მოინათრათ ბავშვებს კომუნიკაცია ერთმანეთთან და ცოცხალ ადამიანთან. და ძალიან იგრძნობა, ეხა რომ დაიწყეთ ჩვენ მუშაობა, ძალიან იგრძნობა როგორი სიხარულით მოდიან, როგორი ემოციებით, იმიტომ რომ ბავშვები ეს ჩაკეტილები მოიხსენებათ, რაღაც ონლაინ გაკვეთილი, კი ონლაინ გაკვეთილებიც ჰქონდა, თუმცა ეს არ იყო იმდენად ეფექტური. კი, აბარაგეთ ახლები. იმდენად არ იყო ეფექტური და შესაბამისად შედეგიც ნაკლები იდგა. მაგრამ როდესაც გავიხსენით, როდესაც აქტიურად დაიწყეთ ისე მუშაობა, ძალიან ბედნიერები არიან ბავშვებიც და ამ დროს ბავშვებს და მშობლებს ბედნიერები არიან. კი, რომ რაღაც გვაქვს საშუალება იმის, რომ კომუნიკაცია კონდეს ერთმანეთთან და რაღაცა გავიზიაროთ ერთმანეთის, რაღაცა სიხარული მუშაობა იქნება თუ რაღაც დატვირთვა იქნება. ნუ ძალიან კარგია, მოკლედ სტუდიას რაც შეეხება. მუშაობ, ძალიან ბევრი ახალი პროგრამა გვაქვს სტუდიისთვის. და მოდი ასაკით შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, ანუ რა ასაკიდან ხდება ბავშვების მიღება, არის თორე განსაზღვრული ასაკი. შეუძლია დიდსაც მოვიდა ეს. კი. სტუდია თაობაში 5-დან დაახლოებით 17-18 წლამდე გვაქვს მიღება. ნუ იქ ხა ალბათ ვინც იცის სტუდია თაობა, ყველა მიცის რა ისწავლება, ნუ ქართული გალობა, ქართული ნაციონალური ინსტრუმენტები და ქართული ზოგად კავკასიური ვოკალი ისწავლებას. და შენ ყოველთვის ესწრები და ერთ-ერთი პედაგოგი არის. უნებრივია, რა თქმა უნდა, კი, მე ვესწრები. ჩემი მეგობარი და ჩემი ასე ვთქვათ პარტნიორი, მომღერალი უნი ჭერესი ადამიანი ბიჭიკო ნავროზაშვილი სათავეში უდგას ასე ვთქვათ ამ გუნდს და ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს და აი ესე სინქრონში და კარგად მუშაობთ. კარგად, ნუ რამდენად კარგად მუშაობთ ეს პრინციპში შობლებმა და ბავშვებმა გადაწყვიტონ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ აქტიურად და დაუღალავად მუშაობთ ბავშვებისთვის, რომ რაღაც არა მარტო სიმღერა რა ისწავლონ, არამედ ისწავლონ რა არის ქართული, რა არის სიყვარული, რა არის სიკეთის კეთება და რა არის გვერდში თქო. რა ყოველ ძალიან გვჭირდება დღევანდელ ცხოვრებაში სიკეთე, სიყვარული და ერთგულება. სიყვარული და ერთგულება მითუმეტეს. კი ბატონო, გეთახვები. ეხლა რა შეეხება იმ სიმღერას, რომელთაც მოხვედი ჩვენთან, ეს გახლა თეონა ქუმსიაშვილის სიმღერა, რატომ ეს სიმღერა, ვისე კუთვნის იდეა და ასე შემდეგ. ჩემი, ესე რომ ამბობ ხოლმე, ჩემი თეო ქუმსიაშვილი რა, მე რაღაცენაირად ეგოისტურად გამომდის ხოლმე, მაგრამ მოდი ასე ვიტყვი. საქართველოს თეონა ქუმსიაშვილის სიმღერა მოიტანე დღეს. იმდენად, ну, პრინციპში მარტო მე არა, ყველამ ძალიან კარგად იცის და ყველამ მუსიკოსმა იცის, როგორი ჰარმონია ქონდა თეოს მის მუსიკაში და როგორ გრძნობდა ის მუსიკას. გამომდინარე აქედან, ძალიან კარგად ვიცი მისი ბგერების რხევა და მის ჰარმონიის, ასე თქვა, ამა თუ იმ ჰარმონიაში გადასვლის მომენტები. ჩემთვის მაგალითად ჩემი გადმოსახედით, ასე ვთქვათ, არის ძალიან თბილი, ძალიან ემოციური და ძალიან სულში ჩამწდომი სიმღერა, რომელიც მე ვფიქრობ გულგრილს არავის არ დატოვებს. იმიტომ არა, რომ ასე ვთქვათ შეიძლება მე შევასრულე ან რაღაც სხვა მაგ დაგვარი, უბრალოდ თეოსია და აქცენტს აკეთებ. კი ბატონო, გასაგებია, ვისია სიმღერა. აქცენტს აკეთებ, ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთი კარგი სიმღერა თეოს კიდევ ძალიან ბევრი აქვს და ძალიან გამიხარდება თუ კიდევ ვიმუშავებ თეოს რამოდენიმე სიმღერაზე. მე ამისთვის უდიდეს მადლობას ვუხდი თეოს. სიმღერის სახელწოდება ოროგორ მეწადა. მეწადა. კი. და ეს სიმღერა შესაბამისად ჩვენ სტუდიაში დამზადდა, ხო? იმიტომ შენ გავხ შენი საბავშვო სტუდიაზე ვისაუბრე და გავხ შენი ხმისჩამწერი სტუდია, ხო? რა თქმა უნდა, დამზადდა ხმისჩამწერ სტუდიაში. არანჟირება გააკეთა ჩვენმა კარგმა ბიჭმა მუსიკოსმა გიორგი მაზანაშვილმა. ძალიან დიდი ხანი არ იყო რაც ვიმუშავეთ, თუმცა ყურადღებით მიუდექით საქმეს და ფიქრობ გამოვიდა რბილი და რაღაცა ლამაზი მოსასმენი, იმიტომ რომ
ბგერას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ შეაღწევს ადამიანის ყურში, ადამიანის ცნობიერებაში, ეს არის ძალიან მთავარი, უმთავრესი და აი ამ ხაზით ვიარეთ, ამ ხაზით მეარეთ და მე მგონი რომ ადვილად ასე ვთქვათ გაარღვეს ადამიანის შინაგან წყობას. როგორი გამოხმაურება მოყვა ამ სიმღერას? ჩემი აზრით, მოდი ვიტყვი ასე, გამოხმაურება მოყვება იმ დროს, როდესაც ჩაეშვება ეს სიმღერა, თქვენი ბაზაში, კი ბატონო, თუმცა შენი მომღერლის, შენი მეგობრების, კოლეგების აზრი, ვინც უკვე მოისმინა ეს სიმღერა? იცით, ყველაზე მთავარი კი მოიწონეს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის მსმენელი, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვცდილობდი მათი გულების დათმობას. მე ყოველთვის ვცდილობდი მათი ასე ვთქვათ, ცუდი ხასიათის გამოკეთებას, რაღაცნაირად თითქოსა და ექიმის როლს ვითავსებდი. კი ბატონო, ერთ-ერთი გულწრფელი მომღერალი ხარ, მე ესე ვიტყოდი. იმდენად ხო, ანუ ალბათ სიმღერაში ეგეც უმთავრესია, როცა ადამიანი გულწრფელად მღერის, მთელი შეგრძნებით მღერის. ძალიან დიდი მადლობა ეს ალბათ. ანუ მარტო მშრალი სიმღერა არ არის, მიხვდი, ანუ რას გულისხმობ, ეს გულწრფელობა ჩემთვის ერთ-ერთი მთავარია ზოგადად. აუცილებლად გეთანხმები, გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც სიმღერას მღერი, რას ამბობ, იმის უნდა გჯეროდეს. თუ შენ ის არ დაიჯერეალ, ის უბრალოდ სიმღერა იქნება. მივა მსმენელთან. შეიძლება მივიდეს მსმენელამდე, იმიტომ რომ ძალიან კარგი და მგრძნობიარე მელოდიაა, თუმცა ხა უბრალოდ ტაში დაგიკრავს და დიდი მადლობა. იქვე მორჩება და დამთავრდება ყველაფერი. მაგრამ, როდესაც გინდა რომ შენი შემოქმედება, ან არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება სხვა ადამიანის შემოქმედება იყოს, ეს თუ იქნა გულწრფელი და თუ იმ ადამიანსაც ჯერა, რასაც ამბობს და რასაც მღერის, აუცილებლად დარჩება ადამიანების გულებში და ადამიანების შეგრძნებებში. ეს ყველაზე მთავარია. კარგი, და საომალო გეგმებზე ზორიოდე სიტყვით. ეს ახლა სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემირებთ, სიმღერა ო როგორ მეწადა, ჩვენი თეონა კომსიაშვილის, მოდი ასე ვთქვათ, და როგორია შენი საომალო გეგმები? სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, არ გვაქვს, არ გიყვარს ხოლმე ხო წინასწარ გეგმა, მე როგორც მახსოვს, ადრე არ მიყვარდეს ხო ეს? ეხლა დაიწყე, ბოლოს რაღაცა აქტიურად შეუდექი ყველაფერს. მოკლედ, არის ბენდი, ასე ვთქვათ, ჯგუფი ექსპერიმენტი, რომელიც მრავალფეროვანია თავის ინსტრუმენტალური კუთხით, როგორიც არის გიტარა, ბას-გიტარა, დრამი, კლავიში, სოლო გიტარა, ჰარმონი, დუდუკი, ფანდური და ასე შემდეგ. ვაკეთებთ ექსპერიმენტ, მე ძალიან მიყვარს ექსპერიმენტების კეთება და სულ რაღაცისაკენ ვილტვი. ეხა კი ბატონო, ეს ყველაფერი არის ქართული სიმღერა, ქართულ სიმღერას თავისი ადგილი აქვს, თავისი ლამაზი მხარე და კუთხე აქვს და ის იქნება ყოველთვის ხელშეუხებელი, მაგრამ როდესაც ზოგად კავკასიური და ალტერნატიული მუსიკის სინთეზს შესთავაზებ ადამიანს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ალბათ უფრო უნდა განვითარდე, უნდა გაიზარდო, რა თქმა უნდა, და ალბათ უფრო იზრდები. ძალიან ბევრს უსმენ მაგალითად მაილს დევის, რაცა კუინსი ჯონსის რაღაც ახალ-ახალ რეპერტუარებს და ასე შემდეგ, თუმცა კუინსი ჯონსის ხანი აღარ აქვს ახალ-ახალი ასაკის გამო, მაგრამ მის ნაშრომს ძალიან ბევრს უსმენ და ძალიან ბევრს ვაკვირდები. და აი ამ ახალ-ახალი სინთეზით მინდა რომ რაცა ახალი და საინტერესო განსხვავებული შესთავაზო მსმენელებს. შესთავაზო განსხვავებული, იმიტომ რომ ახალიდან განსხვავებული ალბათ რა ვიცი ყოველთვის კარგია და კი, თუნდაც გახდეს ეს კრიტიკის საგანი, მე ალბათ ამისათვის მზად ვარ, მაგრამ მინდა რომ შევთავაზო. და ეს სიახლები როდისთვის იგეგმება? ეს სიახლები ჩვენ უკვე ვმუშაობთ, ძალიან დიდი ხანია ამ საკითხზე ვმუშაობთ და ამ მიმართულებით ვმუშაობთ. რაღაც გარკვეული ჩანაწერებიც გვაქვს უკვე, ძალიან კარგი რაღაცეები გამოვიდა და უბრალოდ ჯერ ვფიქრობთ რომ
ადრია ალბათ მსმენელისათვის არის ადრე ჯერ ვფიქრობ ამის შეთავაზება, თუმცა ალბათ დადგება ძალიან მალე ის დრო, როდესაც ამ პროდუქტს შევთავაზებ მსმენელს. კიდევ ერთხელ ვამბობ, სულ რომ კრიტიკის საგანი იყოს, მაინც ალბათ მზად ვარ, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ცუც არაფერს არ ვაკეთებ, პირიქით ვაკეთებ კარგს, იმიტომ რომ ხელოვნებაში დოგმა, ასე თქვა, და ჩარჩოები არ შეიძლება. თუ ჩავჯექით ჩარჩოებში, თუ ასე ვთქვათ, ვიცხოვრეთ ჩარჩოებში, მაშინ რაღაცა ეს შინაგან მდგომარეობასაც ედება და ალბათ თავი მე ფიქრობ დამღუპველია ეს ჩვეულებრივი ნორმალური ხელოვანი ადამიანისთვის და მე ალბათ ამას არ ვაპირებ, იმიტომ რომ ყველა გალია უნდა გავხსნა. იმედი მაქვს, ეს ახალი პროექტი აუცილებლად გაჟღერდება ჩვენს ეთერში. აუცილებლად გაჟღერდება, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, იმიტომ რომ მე თქვენ ძალიან მიყვარხართ და ქვენი დამსახურება, კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან პრინციპში ყოველთვის ამას ვამბობდი და ყოველთვის ვიტყვი ამას, რომ თქვენი დამსახურება, თაკო შენი დამსახურება, გიორგი მშვენიერაძე, რომელიც ახლა შემოვიდა აქ, იმის ძალიან დიდი დამსახურება, იმიტომ რომ ყოველთვის გვერდში მედგა, მოდი ასე ვთქვათ, პატარა ბიჭი რო ვიყავი, ყოველთვის გვერდში მედგა და რაღაცა ყოველთვის გავიდა და თოთრო დაუბერდი თუ არა, ყველაფერი ძალიან კარგად მახსოვს და როგორ შეიძლება ეს დაივიწყო, არსებობს და არ შეიძლება ამის გაკეთება. ასე რომ მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველაფრისათვის და დიდი მადლობა შენ და ჩვენ საერთოდ იგივე გიორგის ძალიან უყვარს ნიჭიერი ადამიანები და სწორედ ამიტომაც მოხდა ესე უყვარს მას. ვეცდები თაკო, ყველაფერს ვეცდები რომ ისევ დავჩავდგე ასე ვთქვათ მწყობში და ისევ მივცე ჩემს უსაყვარლეს მსმენელს, რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოუხადო აქამდე რომ არ გავანებიორე ჩემი ამა თუ იმ ასე ვთქვათ მუსიკითა და სიმღერით. ვპირდები რომ აუცილებლად ჩავდგები ფორმაში და მოვესიყვარულები ისე როგორც ეს იმსახურებენ. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, აუცილებლად საინტერესო სიახლეებით შევხვდები მათ წინაშე და სხვადასხვა ამ ბოლო დროს ისე მდგომარეობაში ვიყავი რომ ის კი არა რომ რაღაცის სიმღერა ან რაღაცა საერთოდ ფიქრობდი რომ იქნება, მოდი იქნება სცენაზეც აღარ დავდგე და რაღაცა გავაკეთე ხოლმე. კი, მქონდა აუცილებლად და ვინმე გადაგაფიქრებინა თუ შენით მეკვედი იმ დასკვნამდე რომ შენ ამ ყოფს ვერ შეძლებ და ეს ისეთი ეს რაღაც ჩემი აზრით ძალიან სპეციფიური საკითხია, თუ შენ თავს არ უთხარი ის რო იცი რა არის დროა ადგე ხა და გახვიდე გარეთ მზეზე და ჩაისუნთქო სუფთა ჰაერი, არ აქ აზრი ნებისმიერი ადამიანი რომ მოვიდეს და რომ გითხრას, შენთვის ყველაზე უფასი ადამიანი რომ ციყოს შეიძლება რჩევა გაითვალისწინო, მაგრამ რომ გითხრას ფიქრობ თუ შენ არ ეტყვი ამას შენ თავს ვერ შეძლებ, ვერავის კითხვა და ვერავის თხოვნა ვერ გაჭრეს. ასე რომ მადლობა გამჩენს რომ ალბათ შეუძლიეს და ალბათ ისევისე ყარათ და ისევისე მონდომებით შეუდგები ჩვენს თან ახლოს ჩემი გადაცემის მეშვეობით და ჩვენს უდარდელ ტალღაზე გაჟღერდა ის სიტყვები რომ შენ ყოველთვის აგძელებ და იგივე ტემპი ჩვენს მსმენელებს და ჩვენს მაყურებელს სიახლეებს შესთავაზებ, უკვე გვერდზე გადახვევა აღარ შეიძლება. თან, როდესაც შენთან მოვედი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია, ვისთან მაქვს კომუნიკაცია და ვისთან მაქვს ურთიერთობა. ძალიან დიდი მადლობა. და ყველა სიმღერა, ძირითადად ჩემი სიმღერები ჩვენს ეთერში. ჩვენს არ დაიდარდოში, რა თქმა უნდა, იყო, მაგრამ იყავი ყოველთვის. იყავი ყოველთვის თაკო. ხო, იყავი ყოველთვის თაკო. მე რა თქმა უნდა, ვერც წარმომედგინა სხვაგვარად, რომ შე რატომღაც აი ამ რაღაც გარკვეული პაუზის შემდეგ თუნდაც სხვა მხრივ დაპრემიერებული ყო შენი სიმღერა და მე ბევრი წარმატებები მინდა გისურვო და შენს მსმენელს პირველ რიგში და შენს მაყურებელს. ფიქრობ ახლა ძალიან გაუხარდა ჩვენი სტუმრობა და ჩვენ დღეს ეხა ცხოვრების განმავლობაში რომ დავიწყებთ აუცილებლად გამოთქვავენ საკუთარ მოსაზრებას და იმ სიხარულს რომ დღეს შენ ჩვენი სტუმარი იყავი და ბევრი კარგი პროექტი მინდა შესთავაზო მათ იგივე ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას. დიდი მადლობა თაკო, მე მინდა ერთი მიმართო ჩვენს მოსახლეობას, ვინც ახლა მანქანაში ზის, ვინც მანქანას მართავს, ვინც სახლში ზის და უსმენს რადიო არ დაიდარდოს, არ აქვს მნიშვნელობა რას აკეთებს. მე უბრალოდ მინდა უთხრა მათ, რომ ძალიან მიყვარხართ ყველანი, მე თუ რამეს ვაკეთებ და თუ რამის გაკეთება შემიძლია და თუ ჩემს რა ძალებს რაიმე აღემატება, მინდა გითხრა, თქვენ გვერდში ვარ, მე თქვენ ძალიან მიყვარხართ და მაპატიეთ
ის რომ ამდენი ხანი ვერ გედეკით გვერდში თუნდაც ჩემი მუსიკითა და ჩემი სიმღერებით და ვერ აგიყვანეთ ასე ვთქვათ მოწოდების სიმაღლეზე. თუმცა აუცილებლად ყველას გპირდებით, გაიღიმეთ, ყველაფერი კარგად იქნება, დაალაგდება ყველაფერი. ეს პანდემიაც წავა, აბა, ხორდარჩება, დავემშვიდობებით. ჩამოართ მეოთხელს, დავემშვიდობებით და ვიცხოვრებთ. ჩემი ოცნება იქნება ყოველთვის რომ გაერთიანებულ საქართველოში ვიცხოვრო და ალბათ ამასაც მოახერხებთ, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ძალიან ნიჭიერებია და ძალიან მონდომებულები ვართ ამ საკითხთან დაკავშირებით და ალბათ როდესაც რაღაც გვინდა აუცილებლად როდესაც რაღაცა გვინდა კი აუცილებლად გამოვა. კი, იმიტომ რომ გვინდოდეს. გულით რა. მადლობა დათო ჩვენ თამამ. მადლობა შენ თაკო, დიდი მადლობა. ბევრი წარმატებები და გავაშკეროთ სიმღერა. ჩვენი გაცემის სტუმარი გახდათ დათო ენჭიაშვილი, მისი ახალი სიმღერა ორ როგორ მეწადა, რომელიც ჩვენს ეთერში გაჟღერდება, მოისმინეთ, შეაფასეთ.